get low when the whistle go. გამარჯობათ ძვირფასო მეგობრებო, მივესალმები ყველა ჩვენი არხის მაყურებელს და ახლა შემოგთავაზებთ ვიდეოს, როგორ ვიშოვოთ ფული მუსიკის მოსმენით. არის ესეთი საიტი, ახლა გადავიდეთ იმ საიტზე, აგენა მაქვს და საკლადგებში დამატებული. ამ საიტის მისამართ აუცილებლად დავტოვებ ხოლმე აღწერაში, დარეგისტრირდებით საიტზე. Ერთის დღით ადვილია ეს რეგისტრაცია, ოღონდ აქედან თანხა შეიძლება რომ გაიტანოთ მარტო PayPal-ზე, ამიტომ უნდა გქონდეთ გახსნილი PayPal-სთან გარიში და შეიყვანოთ თქვენი PayPal-ის მისამართს. ანუ როგორც იცით, PayPal-ის ანგარიში არის თქვენი email-ი და შეიძლება ახლა განახეთ როგორ უნდა ვიშოვოთ ფული. აი, რეგისტრაცია არის ძალიან იოლი. აი, როგორც უყურებ, ჩემ PayPal-ის ანგარიში შეყვანილი მაქვს. მე ისე გადავთარგმნით რუსულად, რა არის კი. აი, აქ შემდეგ შეიყვანოთ თქვენი PayPal-ის ანგარიშის ნომერს, ასე რომ ვთქვათ. და ახლა განახევთ რა უნდა ქნათ შემდეგ. შემდეგ გადავდივართ მთავარზე. აა, შემდეგ გადავდივართ აი აქ, დააკვირდით. და არა, უფრო რა ძვალი ხსნა. გადავთარგმნით, რომ რაღაცაა უნდა გავასწოროთ. ბოლოს ჩემი დახოთ ვიპატი სასწავე დეტალი არ მინდა. აი, ახლა შევალაქ თქვენთან სხვანა. აი, თქვენთან რომ დარეგისტრირდებით, რომ შეიყვანოთ PayPal-ის მისამართ, შემდეგ გამოჩნდება ეგეთი რაღაცა. აი, აქ უნდა შეიყვანოთ თქვენ დაავადების წელი, აქ უნდა შეიყვანოთ, ეს მე მგონი კაცი თუ ქალი ხართ, ნუ სქესი, აქ ქვეყანა, აქ ნუ აქ მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ ქვეყანა იქნება თუ არა, მე როგორც უყურებ მიყენია ამერიკული შტატები, ვირჯინია, რაღაცაა სიტი, არ ვიცი ზუსტად, დავაყენე ზეპირად და შემდეგ აი აქედან უნდა აერჩიოთ, ესე იგი ხუთი კატეგორია, რომელიც მიღერები უფრო მოგწონთ. ნუ მოგწონთ არა, უნდა შეარჩიოთ ისეთ რომ იმ კატეგორიაში უფრო მეტი სიმღერები იდობოდეს აი საიტზე, რომ უსმინოთ თქვენ. მონიშნავთ ამ კატეგორიებს და შემდეგ აქ აუცილებლად უნდა შეიყვანოთ თქვენი, ესე იგი 100 საყვარელი მომღერალი. შეგიძლია დაკლიკოთ აქ, რომ დაკლიკავთ. აი, ერთ შეყვანილი მყავს უკვე. თუნდაც როგორც მიყვარს შეყვანეთ, შეიყვანეთ და დაკლიკეთ აქ, ან რამე 100 შეიყვანეთ და ავტომატურად გამოაგდოს წესი. ნუ ახლა არ აგდებს, როცა ახალი იქნება რეგისტრული, მაშინ გამოაგდოს. ჩვენ თავიდან აგდებდა, როცა დავრეგისტრირდი, რამე 100 რო შევყავს, პირდაპირ იმ 100-ზე გვიგდებდა ავტომატურად აქ, ესე იგი მომღერლებს. თუ არა და დაგუგლეთ მომღერლები, შეიყვანეთ, ან თუ იცით თქვენ თვითონ თუ გაქვთ თქვენი საყვარელი მომღერლები, აქ არა აქვს მნიშვნელობა რა მომღერლებს შეიყვანთ. უბრალოდ შეიყვანეთ მომღერლები და შემდეგ დააჭრეთ აი აქ სავე, ეს აუცილებელი აქ უნდა შეიყვანოთ და ეს ხუთი კატეგორია, ონ ხუთზე მეც ვერ ავირჩიოთ, ხუთი კატეგორია უნდა ავირჩიოთ ისეთი, ნუ თქვენი შეხედულებით, რომელზეც უფრო მეტი იდობა სიმღერები საიტზე და შემდეგ დაამახსოვროთ. შემდეგ კი გადავდივართ აი აქ, დააგვედით აი ამ ფან მარტ ინბოქს უწერია, ფან მარტ ინბოქს, გადავდივართ აი აქ. და აი აქ უნდა გაიჩიტოს ასე სიმღერები. Ну, მიახლოებით ზოგჯერ შეიძლება იყოს ყოველ დღე, ზოგჯერ ну, კვირაში სამჯერ მაინც იჩიტება სიმღერები და აქ უნდა დავაჭიროთ და აუცილებელი არის რომ სიმღერას მოუსმინოთ 30 წამი.
ხო და მაშინ აი კიდევ მეორე სიმღერა გაიჭითა. Nu zic singurele, zic vazile, 10 cent, zic șeleva, 100 centi, ani, șeleva, 1 dolar, ani, zic costul, vagi matlat, asta e și mter, nu scoas cu apa sianem, iată, uite, rom doben singurele, pasă za zelen, și de iată, când ceadă singurele, asta e. Nu, mă spun, nu scoas la dau cu atât fule. Ai mă usmine, că tot o să dați, ți-am iau singurele, să zbarem. Da, este minimalul, tahis, ca tana, ședați de belia, 20 dolarze. Yes. Skip next sound. Ai sume meti singura dges dgeobit ar aris. Ersti singura ori singura dges. Khan or dges, khan sam dges ertkhel, sheileba ertkhel iqo 5 singurats. Kushin 5 singurats ertat mousminen, nu svas svas singura sheileba 10 singurats iqo dgeshi. Mi akhlovebt feshi 20 dolars mains daagrovebt. Თავარი ეს კატეგორიებში არჩიოთ ისეთი რომ იდოვოდეს იმ კატეგორიების სიმღერები უფრო მეტად გატესტოთ შეგიძლიათ 1-2 დღე მოშინჯოთ ამ კატეგორიებზე სიტყვაზე მეორე 2 დღე არ შეცვლა თუ გინდათ აქ დააჭერთ პირდაპირ როცა აირჩევთ დააჭერთ აი აქ და შეცვლით ამ კატეგორიებს შეგიძლიათ გატესტოთ სხვადასხვა დააყენოთ 1-2 დღე მერე სხვადასხვა დააყენოთ 1-2 დღე და რომელ კატეგორიებზეც უფრო დაიდება სიმღერები მე დაატოვებთ იმ კატეგორიებს ასე რომ ვთქვათ ესას თანხის გატანა როგორ არის ნახოთ თანხები არც მე არ გამიტანია ფიგლატი პოსტი პირასევე დოხოთ პოლუჩი ნახოთ აქ ეს არის აა ეს არის ნაღები თანხა დოლარი და 20 შემდეგ გადავიდეთ აა ფიგლატებზე ესე ავტომატურად 20 კომისია პერევოდ ფიგლატი პოსტი პირლე ხო არ არის იმიტომ რომ ესე ავტომატურად 20 ევროზე 20 დოლარზე 20 ადის უკაცრავად ავტომატურად გადის ჩვენ PayPal-ის ანგარიშზე 20 დოლარი მინიმალური თანხა არის რომ იცოდეთ და ესე იგი ეს არის რომ იცოდეთ არანაირი ეს აფერისტი საიტი არ არის ნახტი საიტი არის იმიტომ რომ თანამშრომლობს PayPal-თან და რომ იცოდეთ PayPal-თან ესე იგი რომელიც საიტის თანამშრომლობს ყველა არის ორიგინალი ჩვეულებრივი საიტი ასე ვთქვა არანაირი აფერისტები არიან და რამე ეს იყო სულ მე მგონი ადვილი გასაგებია არაფერი არ არის ძნელი დღეს შეხვალთ ერთხელ შეგიძლიათ შეხვიდეთ ყოველ საღამოს ან ყოველდღეს ან როცა თქვენ მინდათ მოუსმინოთ სიმღერებს და ამის გაგიდეთ შეიძლება პატარა თანხა არის მაგრამ ყველა უბრალოდ ბაზარზე ასე რომ ვთქვათ 20 დოლარი თვეში ფულია 20 ზე მატება და კაპი კაპიც და რომ ვთქვათ ფული იქნება ამით იგი გემშვიდობებით ეხლა ეს რა დაემართა ჩემ ბრაუზერს თუ გეძნათ ვიდეო და ლაიქეთ თუ რამე შეგიკითხვა გაგიშთათ ესე იგი მომწერეთ კომენტარებში ეხლა გემშვიდობებით და პატრონებს და ყველა სიძი მადლობა ჩვენ აყურებელს და თუ მეგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი ვინც არ ახართ ჩვენი გამომწერი ჩვენი არხის გამომწერი აკვატრუებით კეთილდებებით ყველას.